მოგესალმებით. პირველ რიგში დიდი მადლობა ადამიანის უფლებების სწავლების მონიტორინგის ცენტრს ამ სემინარების ორგანიზებისთვის, განსაკუთრებით თამთას. და ამ ასეთ საინტერესო თემატიკის შერჩევისათვის პირველ რიგში ვისაუბრებ ორი სიტყვით ვიტყვი აი ზოგად თემას, რომელიც სამივე სემინარს მოიცავს, ესაც რელიგია და მისი სოციალური განზომილებების ხელახალი წაკითხვის მცდელობა. და შემდეგ გადავალ უკვე კონკრეტულად დღევანდელ თემაზე, რაც არის ასე ვთქვათ სოციალური სამართლიანობის თემა ადრეულ ეკლესიაში და ზოგადად აღმოსავლურ მართლმადიდებელ ეკლესიაში. ახლა რაც შეეხება თვითონ ტერმინს ხელახალ წაკითხვას, მე ფიქრობ აქ ერთგვარი დაზუსტება საჭირო და განმარტება. რას გულისხმობთ ამაში? ანუ რისი წაკითხვა და რატომ არის აუცილებელი რომ ჩვენ წავიკითხოთ ადრეული ეკლესიის ტექსტები? აქ უნდა გავითვალისწინოთ მართლმადიდებელი ეკლესიის სპეციფიკა. მისთვის ავტორიტეტს წარმოადგენს საეკლესიო ტრადიცია, განსხვავებით თქვა სხვა კონფესიებისგან. მაგალითად, კათოლიკური ეკლესიისათვის უფრო მეტად საეკლესიო მაგისტერიუმი, რომის პაპი, მისი ასე ვთქვა ენციკლიკები, რა თქმა უნდა, ისინი ითვალისწინებენ აუცილებლად წინარე საეკლესიო ტრადიციას, ამაზე ორი აზრი არსებობს. ამდა ასე ვთქვა არსებობს კალკულს სტერეოტიპები ზოგჯერ აღმოსავლურ ეკლესიაში თითქოს იქ არ ექცევა ყურადღება ადრეულ ეკლესიის სწავლებს, წმინდა მამათა სწავლებს და ასე შემდეგ, ეს ასე არ გახლავთ რა თქმა უნდა. მაგრამ მაინც ასე ვთქვათ, საბოლოო ფორმულირება ამ ტრადიციისა ხდება თანამედროვე ასე ვთქვათ საეკლესიო მაგისტერიუმის ან მოწყვართა და საეკლესიო კონგრეგაციების და ასე შემდეგ სათანადო ინსტიტუტების მიერ. აღმოსავლურ ეკლესიაში ასე არ გახლავთ. არ გახლავთ, არ არის ჩამოყალიბებული ფორმალური პროცედურა იმის თაობაზე, თუ როგორ უნდა მივიღოთ გადაწყვეტილებები ეკლესიაში ამა თუ აქტუალურ საკითხთან დაკავშირებით. ანუ არ არსებობს რაღაც ესეთი ზემოდან განსაზღვრული, ასე ვთქვათ, ოფიციალურად განსაზღვრული გარკვეული პროცედურები, რომელიც ავტომატურად აძლევს ლეგიტიმაციას ამა თუ იმ გადაწყვეტილებას. ამდენად ჩვენ უფრო მართლმადიდებელ ეკლესიაში არის უფრო მეტი თავისუფლება ერთის შეხედვით ავტორიტეტის თვალსაზრის, ან მეტი მრავალფეროვნება, იმიტომ რომ შესაძლოა საუბრობ ჩვენ მართლმადიდებელ ტრადიციას, რა არის ეს ტრადიცია, ვინ უნდა განსაზღვროს როგორ და ასე შემდეგ, ეს უკვე არც ისე ადვილად განსასაზღვრავია. მაგრამ მეორე მხრივ არსებობს გარკვეული ამაზე უფრო მესამე სემინარზე ვისაუბროთ კონკრეტულად, მაგრამ ორი სიტყვით აქაც უნდა ითქვას. არსებობს გარკვეული წარმოდგენები, უკვე წინასწარ შემუშავებული, ეს შეიძლება ითქვას სტერეოტიპული წარმოდგენები ამ ტრადიციის შესახებ. ჩვენ გარკვეულ მონოდინების პროექცირებას ვახორციელებთ წარსულში, გარკვეულ ტრადიციულ ტექსტებში და შემდეგ უკვე ვკითხულობთ იმას, რასაც ველით, რომ იქ წერია წინასწარ. ეს უკვე წინასწარ ასე ვთქვათ, აკვიატებული აზრი გაგვაჩნია, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, პრეჯუდის წინარწმენა, ასე ვთქვათ, როგორც ახლა ითარგმნებ ეს უფრო მართებული ტერმინი გახდა. ამიტომ აი აქ უნდა იყოს გარკვეულობა შემოტანილი, რომ ჩვენი ტრადიცია ადრეულ ეკლესიაში არის საკმაოდ მრავალფეროვანი, საკმაოდ ჰეტეროგენული და ის მუდმივად ხელახალ წაკითხვის პროცესშია. ანუ ჩვენ არ შეგვიძლია ვთქვათ, რომ არსებობს რაღაც გარკვეული ტექსტი, რომელიც უნდა წავეკითხოთ ახლა და ის უნდა გახდეს ასე ვთქვათ ავტორიტეტული. როდესაც ჩვენ ამას ვეცდებით, მაშინათვე დავინახოთ, რომ ის ტექსტი თვითონ, ავტორიტეტული ტექსტი თვითონ არის ხელახალი წაკითხვის შედეგი. და ესე მიდიოდა საუკუნეების განმავლობაში. თვითწმინდა წერილი საბოლოო ჯამში, მოდი ესე ვთქვათ, ახალი აღთქმის ტექსტები არის სხვა არაფერი, თუ არა ძველი აღთქმის ხელახალი წაკითხვის მცდელობა ქრისტეს მოვლენის შუქზე. ანუ ინტერპრეტაციის უწყვეტობა, შეიძლება ვთქვას, რომ ეს არის ის, რაც ახასიათებს საეკლესიო ტრადიციას ამ სიტყვის აღმოსავლურ გაგებით. დამდენად დღეს აუცილებელია, ყველაზე მეტად აქტუალურ ამოცანას წარმოადგენს, რომ ხელახლა წავეკითხოთ ჩვენი ეს ტექსტები, რომელსაც მივიჩნევთ ოფიციალურ დონეზე, როგორც ავტორიტეტულ ტექსტებს. და დავინახოთ, რომ ვთქვათ, თუ რამდენად პასუხობს ის ჩვენს აქტუალურ მოთხოვნილებებს და პრობლემატიკას, რომლის წინაშე ჩვენ დგავართ. როდესაც ამ ცდელობას, ასე ვთქვათ, განვახორციელებთ და გადავდგავთ ნაბიჯს ამ ტექსტებისკენ, პირველი რაც უნდა გავაცნობიერთ, ის არის, რომ ჩვენ ვიმყოფებით საკმაოდ დაშორებულ, საკმაოდ დიდ დისტანციაზე ამ ტექსტებისგან. ეს ტექსტები იქნებოდა პირველი საუკუნიდან სადღაც მე-15, მე-16 და ასე შემდეგ, საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში
და თვითონ მათგანს მათგანსგან ჩვენ დაშორებულად საკუთარი ჩვენი ასე ვთქვათ იმ კულტურული ისტორიულ კულტურული კონტექსტით რომელშიც ვიმყოფები დღეს ჩვენ და ეს უნდა გავაცნობიერო და არავითარ შემთხვევაში არ არის ეს ასე ვთქვათ გამართლებული რომ ავიღოთ რომელიმე ტექსტი თუნდა წმინდა წერილი ან რომელიმე ეკლესიის მამის ტექსტი და შემდეგ ვეცადოთ რომ ისე გავიგოთ ეს ტექსტი იმ მანძილის გაუთვალისწინებლად რომელიც ჩვენ მათ ისტორიულად გვაცილებს. ჩვენ ვართ მე-20 საუკუნის 21 საუკუნის მაცხოვრებლები ვართ ასე თქვა ნაწილი იმ გარკვეული კულტურული ისტორიული კონტექსტისა რომელიც ამ პერიოდში ჩამოყალიბდა ჩვენ გვინდა არ გვინდა ჩვენი ცნობიერება განისაზღვრება ამ კონტექსტით და ჩვენ ვაზროვნებთ ასე. როგორც ყველა ადამიანი ამ ეპოქაში, ასე ვთქვათ, ჩვენი თანამოქალაქეები, მაგრამ კონკრეტულ გეოგრაფიულ არეალში, საქართველოში აზროვნებენ. და ჩვენ ამ ფაქტს, ამ მოცემულობას ვერ გავექცევთ და არც უნდა გავექცეთ. ამის გათვალისწინების შემდეგ, როდესაც გადავალთ ამ ტექსტებთან, ჩვენ დავინახავთ, რომ აი ეს ერთგვარი ენციკლოპედიური მიდგომა ამ ტექსტებისადმი იქნება გამომართლებელი. ანუ რას ნიშნავს ენციკლოპედიური მიდგომა? როდესაც ჩვენ ვიღებთ, ასე ვთქვათ, ენციკლოპედიას, გადავშლით და რაღაც გარკვეულ თემატიკაზე ვეძებთ სათანადო ინფორმაცია სათანადო განსაზღვრებებს უკვე როგორც ზაპასუხების სახით. ჩვენ ასეთ ზაპასუხებს ვერ ნახავთ ტრადიციულ ტექსტებში. ერთადერთი რამ რაც შეიძლება დავინახოთ ტრადიციულ ტექსტებში და რა თვალსაზრისითაც ეს ტექსტები იყოს ჩვენთვის რელევანტური და ასე ვთქვათ გარკვეული სამომავლოდ ორიენტირის მომცემი, ეს არის აზროვნების პრინციპები. ანუ როგორ აზროვნებენ ისინი თვითონ თავიანთ ეპოქაში, როგორ უდგებიან ამა თუ იმ კონკრეტულ პრობლემატიკას, რა მეთოდებით, რა მიდგომებით, რომ მისი ასე ვთქვათ, მოდი ასე ვთქვათ, არაიდენტური გამეორება მოახდინოთ ჩვენს ეპოქაში შემდეგ. ხას უსმ არაიდენტური, ვინაიდან იდენტური გამეორება შეუძლებელიც არის და არც არის საჭირო. იმიტომ ჩვენ შემოქმედი ადამიანები ვართ ყველა ეპოქაში და ჩვენ შემოქმედებით უნარები უნდა გამოვიყენოთ სადა თანამედროვე პრობლემატიკაზე ასე ვთქვათ მსჯელობისას. ამგვარად ვიღებთ ერთგვარ დიალოგს ტრადიციასთან. რასაც თქვა ჰანს გეორგ ადამერი უწოდებდა ჩვენ ეპოქისა და მწარსულის ეპოქის ჰორიზონტთა გადაფარვას, ჰორიზონტთა შერწყმას. და ეს სწორედ ამგვარი მცდელობა გვექნება ჩვენ საკმაოდ მოგძალებული მცდელობა ჩვენი ასე თქვა შეზღუდული შესაძლებლობებიდან გამომდინარე იმ კონკრეტულ თემებზე, რაც იქნა დაანონსებული. პირველში ახლა გადავალ უკვე კონკრეტულ სოციალური სამართლიანობის თემატიკაზე. საერთოდ არსებობს ერთგვარი გავრცელებული სტერეოტიპი, რომ აღმოსავლელ ეკლესიაში არის ნაკლები ინტერესი სოციალურ თემატიკის მიმართ. და ზოგადად ადრეულ ეკლესიაში უფრო მეტად ეკლესიის მამები და საეკლესიო კრებები და საერთოდ მრევლი ეკლესიის, ასე ვთქვათ, ერი იყო დაკავებული ასე ვთქვათ უშუალო თეოლოგიური თემატიკით, ანუ რაღაც ერთი შეხედვით, რომ ძალიან აბსტრაქტული მოწყვეტილი თემატიკა ჩვენ სოციალურ ყოფისაგან, როგორც არის სამება, ქრისტოლოგია და ასე შემდეგ. და ამისგან განსხვავებით უფრო მიიჩნევა დასავლეთის ეკლესია განსაკუთრებით ავგუსტინიდან მოყოლებული უფრო მეტად მსჯელობდა სოციალურ თემატიკაზე. და ის ასე ვქოთ იწერებოდა სათანადო ტრაქტატები და სათანადო ასე ვქოთ იდეები ვითარდებოდა ამ მიმართულებით. ნუ აი ეს ერთგვარი სტერეოტიპის დამსხვრევას ვეცადო ასე ვქოთ საკმაოდ მოგძალებულად, რომ ეს არ არის სიმართლე. სინამდვილეში აღმოსავლეთში და ასე ავგუსტინემდე დასავლეთშიც ხდებოდა თავიდანვე თეოლოგიური თემატიკა, იქნებოდა სამების დოგმატი თუ ნებისმიერ საკითხი, უკვე იყო თავიდანვე სოციალურად განპირობებული თემატიკები. აქ არ გულისხმობ უბრალოდ იმპლიკაციების გამყონა ხდებოდა სოციალურს, არამედ თვითონ მსჯელობაც კი, თეოლოგიური მსჯელობა უკვე გულისხმობდა სოციალურ განზომილებას. და კერძოდ როგორ ერთ მცირე მაგალითს მოვიყვა, შემდეგ უფრო მეტი ასე ვთქვათ, უფრო ფართოდ ვისაუბრეთ ამაზე, მოხაზავ ერთგვარ კონცეპტუალურ ჩარჩოს, რომლის წიაღში შესაძლებელია თეოლოგიური კონცეფტების სოციალური წაკითხვა. მაგრამ პირველად მოვიყვანეთ თვალსაჩინო მაგალითს, რომ უფრო ესეთ მარტივად გასაგები იყოს თუ რაზე ვსაუბრობ. მაგალითად მე-4 საუკუნის მეორე ნახევარში იყო ერთი დავა სულად ესეთ ერთ შეხედვით აბსტრაქტულ თემატიკაზე, სამების ვთქვათ ძე, თანასწორია მამის თუ არა, ხომ? ეს წმინდა სამება მოგეხსენებათ, მამა ძე, სული წმინდა ერთარსიგან სხვა და ვთქვათ სამი განსხვავებული პიროვნება, ანუ ჰიპოსტასი. ну сулет абстрактული თემატიკა ხომ ერთ შეხედვით. მაგრამ როდესაც ჩვენ ვკითხულობთ მაგალითისთვის
მაგოთ ორი ტექსტი, ერთი მხრივ ორთოდოქსია, ასე თქვა, ეკლესიის мама გრიგო ღვთისმეტყველი, მეორე მხრივ ის ვინც ერეტიკოსად იქნა შერაცხილეს, თქვა მოგვიანებით ევნომიოს კიზიკიელი, ორივე გახალთ ეპისკოპოსები, ორივე გახალთ თქვა საკმაოდ ავტორიტეტული თეოლოგები თითოეული მათგანი ასე თქვა საეკლესიო თემში და ისინი მსჯელობენ აი ამ ერთ შეხედვით აბსტრაქტულ თემაზე. მაგრამ როდესაც ვკითხულობ თუ როგორ ავითარებენ ისინი ამ მსჯელობას, რა მეტაფორების მოხმობით, რა შედარებებით და როგორი ლოგიკით ავითარებენ მსჯელობას, აქ დავინახოთ უკვე სოციოპოლიტიკური განზომილებები უკვე თავიდანვე არის ჩაწერილი აი ამ თეოლოგიურ დისკურსში. აი მაგალითისთვის გადავხედოთ ევნომიოს კიზიკიელის მსჯელობას. ის საუბრობს ვთქვათ, ზისა და მამის დაქვემდებარება, ზის მამისადმი დაქვემდებარების შესახებ. და აქ მოიხმობს იმ დროისთვისაც გავრცელებულ პოლიტიკურ ენას იმპერატორის და მასზე დაქვემდებარებული მაგისტრატების. რომის იმპერიაში მიმდინარეობს ეს პროცესები და ბუნებრივია აქ რომის იმპერიის პოლიტიკური დისკურსის ასე ვთქვათ გამოყენება ხდება. და ეს ამოს მოგშედარება. წარმოვიდგინოთ ახლა იმის თქმა, რომ ძე ღვთის არის თანასწორი მამის, ეს ნიშნავს თქვათ, რომ რომის იმპერიის რომელიმე მაგისტრატი თუნდაც საკმაოდ მაღალი თანამდებობის არის თანასწორი იმპერატორის. ეს ხო ნიშნავს პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ან იერარქიის ხისტი, ასე ვთქვათ, პირამიდის გაუქმებას. ანუ ამ შემთხვევაში თვითონ ეს პოლიტიკური სისტემა უკვე იმპერიის, ასე ვთქვათ, აღარ არის, ასე ვთქვათ, ვალიდური. აი ამ შედარების გამოყენებით ის ამტკიცებს, რომ აქედან გამომდინარე უნდა დავასკვნოთ, რომ ღმერთი, რომელიც არის უზენაესი იმპერატორი, ასე ვთქვათ, მთელი კოსმოსის და ეს მოიხსენება, ეს არ არის მისი მოგონილი, ასე ვთქვათ, შედარება, ეს ჯერ კიდევ მანამდე ანტიკურ ფილოსოფიაში ხდება, ეს საერო და საერო, ასე ვთქვათ, საღვთისმეტყველო კოსმოლოგიური იერარქიის შედარება, ამაზე უფრო დეტალურად შემდეგ ვისაუბრებ. ეს ნიშნავს, რომ ფაქტობრივად მისთვის სოციალური აი ამ პირამიდის გაუქმებას და შესაბამისად თვითონ კოსმოლოგიურ, ასე თქვა, პირამიდის გაუქმებას. ანუ ეს ორი რამ მისთვის არის მკაცრ კორელაციაში ერთმანეთთან. ამის საპირისპიროდ უნდა საინტერესო როგორ ავითარებს თავის მსჯელობას გრიგო ღვთისმეტყველი. ის ამოს ესეთ რამეს. ისიც ასევე იყენებს პოლიტიკურ ტერმინოლოგიას და ამბობს პირველად პირველ წინადადებაში ჩვენ ხედავთ რას, რომ ის ეთანხმება ევნომიოს ერთ რამეში, ერთ მთავარ თეზისში, რომ ის ამოს, რომ ჩვენ ასევე ვიწონებთ მონარქიას. მონარქია საინტერესო ტერმინია. მონარქია ჩვენთვის ახლა ეს ცალსახად შეიცავს პოლიტიკურ კონოტაციას, ნიშნავს, რომ ერთი მართველი, მეფე. იმ შემთხვევაში იმპერატორი. მაგრამ ამავდროულად მონარქია ნიშნავს თვითონ ბერძნულად ეტიმოლოგიურად ერთ საწყის. ანუ ერთი საწყის ჩვენ ის ამბობს, ჩვენ ვაღიებთ ერთ მეტაფიზიკურ საწყის. ანუ ღმერთს, ერთია ღმერთი ამბობს გრიგო ღვთისმეტყველი. მაგრამ შემდეგ იწખებს დაზუსტებას, თუ რას გულისხმობს ის ამ მონარქიაში. ეს არის ძალიან საინტერესო. თუმცა იქვე აგზერებს ჩვენ განვიხილოთ მონარქიას არა ერთი პიროვნებით შეზღუდულს, ეს იყენებს ტერმინ პროსოპონ, რაც ლათინურად პერსონა, ანუ არა ერთი პიროვნების, ასე ვთქვათ, ძალაუფლებას, არა ერთი პიროვნებით შეზღუდულ ძალაუფლებას, ეს იყენებს ტერმინს შეზღუდულს, ძალიან საინტერესოა, არამედ მრავალ, ასე ვთქვათ, ამ ძალაუფლების გაზიარებას, განაწილებას მრავალი პიროვნებისათვის. და ამ შემთხვევაში, სამი შემთხვევაში, ძისთვის და სულიწმინდისათვის. და შემდეგ მოაქვს ესეთი მსჯელობა, რომ мама ღმერთი, ეს არის ერთი ძალაუფლების წყარო, მაგრამ ის უზიარებს ძალაუფლებას ძეს და სულიწმინდეს. და ვიღებთ ესეთ საინტერესო ფორმულა. ღმერთი არის, мама ღმერთი არის თანასწორთა თანასწორობის მიზეზი. ამ შემთხვევაში ეს არის ძალიან საინტერესო ფორმულირება, იმიტომ რომ ის არამხოლოდ პოლიტიკური, ასე ვთქვათ, აი წარმოადგენს ამსხვრევს, რაც იმ დროს არის გაბატონებული, რომ ესე ერთი იმპერატორი რა თქმა უნდა ძალაუფლებას არავის არ უნაწილებს, ის მხოლოდ იერარქიულად, ასე ვთქვათ, როგორც შემსრულებას, დელეგირებას უკეთებს მის ძალაუფლებისას, მაგრამ ძალაუფლების წყარო და ასე ვთქვათ, ერთადერთი მყრობელი ავტოკრატორი, ხომ, თვითმყრობელი არის იმპერატორი. მაგრამ ამავე დროს საინტერესოა, რომ ის ახდენს მეტაფიზიკური განსაზღვრების ცვლილებას. მიზეზი განიხილებოდა ყოველთვის, ანუ ტერმინი, როგორც კონცეფცია, ფილოსოფიური კონცეფცია მიზეზის, ყოველთვის გულისხმობდა, რომ მიზეზიდან გამომდინარე შედეგი არის ყოველთვის შედეგზე, ისა მიზეზზე ნაკლები, მასზე დაბა. ხო, ეს ნეოპლატონიკურ სისტემაში, რომ მიზეზია ღმერთი, აიტიონ, ხოლო შემდგომი მისი შედეგები ყველა არის ემანაციის შედეგი, ასე ვქვა, და საფეხურებზე ჩამოდის. ანუ სამება მაგალითად ტერმინი ეს არ არის უცხო იმ დროინდელ ფილოსოფოსებისთვის, როგორც პლოტინე მესამე საუკუნის დიდი
პლატონიკოს ფილოსოფოსი, რომელიც ნეოპლატონიზმის მამად ითვლება, ის საუბრობს სამებაზე პირდაპირ, ხო? მეტი სამ ჰიპოსტაზზე საუბრობს, ისაც სწორედ ის ტერმინოლოგია, რომელსაც ქრისტიანები შემდეგ აი თვისებენ და გაითავისებენ, ხო? წმინდა მამის საუბრობს სამ ჰიპოსტაზზე, მაგრამ კლავდინესთვის არის мама ღმერთი, ანუ ღმერთი მონადა აბსოლუტური ერთი, შემდეგ ემანირდება მისგან ნუსი გონება, მეორე ჰიპოსტასი და მეორე მესამე. ანუ არსებობს მათ შორის კაცრი სუბორდინაცია, სამივე ჰიპოსტასი. სამი ჰიპოსტას შორის ქვედა ორი ექვემდებარება პირველს. თანმიმდევრულად. ამ სუბორდინაციას აღრგობს გრიგოლ ღვთისმეტყველი. და ამასთან ერთად უკვე თავიდანვე ეს პოლიტიკური სისტემა განიცდის გერგვარ სუბვერსიას. ანუ მისი პოლიტიკური, ასე თქვა, ის გაგება, წარმოდგენები, რაც გულისხმობდა, რომ ერთი არის მონარქი, ერთი არის იმპერატორთა შემდეგ ხდება მისი, ასე თქვა, ძალაუფლების დელეგირება, უკვე მის თეოლოგიურ დისკურსშივე ჩანს, აი სუფთა თეოლოგიურ დისკურსში უკვე ის არიცხებს აქ მსჯელობას ცალკეულ სოციალურ თემებზე, უკვე თვითონ თეოლოგიურ დისკურსში ჩაწერილია ეს სუბვერსიული, ასე თქვა, ეგვარი ამ პოლიტიკური სისტემის დამანგრეველი, ასე თქვა, თუ შეიძლება თქოს მსჯელობის პრინციპები. ახლა ეს არის ერთი მაგალითი. Ну, викითხოთ, თუ რას ეყრდნობა, როდესაც გრიგოლ ღვთისმეტყველი და ივნომიეს კიზიკელი უკავშირებს ერთმანეთს პოლიტიკურ და თეოლოგიურ დისკურსებს. აქ უნდა ჩვენ ვისაუბროთ ორი სიტყვით, ერთ ძალიან მნიშვნელოვან ფილოსოფიურ კონცეფციაზე, რომელიც არსებობდა ანტიკურ ფილოსოფიაში, ბერძნულში და შემდეგ უკვე რომაელების მიერ იქნა ეს ათვისებული. ეს არის ანალოგიის პრინციპი. ანალოგიის პრინციპი ახლახან ძალიან საინტერესო გამოკვლევები დაიდო ამასთან დაკავშირებით, მაგრამ მაინც ჯერ კიდე ჩანასახოვან იმაში მდგომარეობაში შეიძლება ეთქოს კვლევები. ერთ-ერთი მკვლევარი ეს არის დომინიკო მეარა, ძალიან საინტერესო ნაშრომი დადო მან, პლატონოპოლისი ეწოდება ამ ნაშრომს, რომელიც სწორედ ამ სტერეოტიპს ამსხვრევს, რომ თითქოს გვიან ანტიკურ ხანაში ფილოსოფოსები და ეკლესიის მამები არ იყვნენ პოლიტიკით დაინტერესებული. მისი მთავარი თეზისი არის შემდეგი, რომ როდესაც მსჯელობენ ანტიკური ხანის ფილოსოფოსები, ჯერ კიდე პლატონიდან მოყოლებული, პლატონი აყალიბებს ამ პრინციპებს, კოსმიური იერარქია, კოსმიური, ასე ვთქვათ, აი კატეგორიებს და პრინციპებს მსჯელობა ყოველთვის გადაითარგმნება სოციო-პოლიტიკურ სიბრტყეში ანალოგიის პრინციპით. ანუ როდესაც გვაქვს ჩვენ კოსმოსში ერთი მართველი, ეს არის ღმერთი, და მას დაქვემდებარებული აქვს სხვადასხვა ღვთაებები, ასე ვთქვათ, ღებულობთ ერთგვარ იერარქიულ, ასე ვთქვათ, კოსმიურ პირამიდას. ანტიკურ ფილოსოფიაში და თეოლოგიაში შეიძლება ვთქვა სამაოდის მოგეხსენო ფილოსოფია და თეოლოგია ანტიკურ სამყაროში ეს გაყოფილი არ არის ერთმანეთისგან. ეს წარმოადგენს ერთგვარ პარადიგმას ნიმუშს სოციოპოლიტიკური, ასე ვთქვათ, წესრიგისათვის. და რა მთავარი პრინციპების გარშემო აიგება მეტაფიზიკური სისტემა, ეს უნდა გავითვალისწინოთ. არსებობს ორი პოლუსი, ასე ვთქვათ, მეტაფიზიკურ სისტემაში, ეს არის ერთის ხომ გონება, ინტელექტუალური პრინციპი, რომელიც არის ღვთაებრივი პრინციპი თავის წარმავლობით და თავისი არსით და მის საპირისპირო პოლუსს წარმოადგენს მატერია. ანუ ჰილე ბერძნულად მატერია, ნივთი ძუა ქართულად ესეთ არის. ეს არის უფორმო მატერია, რომელსაც არისტოტელე მეონსაც კი უწოდებს. ანუ ის იმდენად უფორმო, რომ მისი არსებობაზეც კი ჩვენ არ შეგვიძლია ლაპარაკი, ვერ ვისაუბროთ. პლატონი კი საუბრობს, რომ მისი შემეცნება ხდება უკანონოდ განსჯილი, ესე უკანონოდ შობილი განსჯით, ასე ვქოთ, ნოთოს ლოგიზმოს. ანუ მის მოხელთება გონებით შეუძლებელი და ის არის უფორმო, ამდენად ის ყოველგვარ ღირსებისაგან დაკლებულია. შემდეგ შემოდის საინტერესოა მოგვიანებით ფილოსოფოსებისაგან ესეთი ესთეტიური ტერმინები, როგორც ეს ასე ვქოთ, სიმახინჯე, მატერია იგივდება სიმახინჯესთან, უფორმოებასთან, რაღაცა და ასე თქო მორალური ტერმინების შესაძლებლად, რომელიც და ესეთი ნეგატიური ტერმინებით აღიწერება, რაღაც სიბილწე და ასე შემდეგ და პლოტინი აცხადებს მას როგორც ბოროტების სათავეს. აქედან გამოდინარე მატერია ეს არის ცალსახად ისეთი რამ, რომელიც უპირისპირდება ღმერთს, რომელიც რაღაც გონება, ინტელექტი და მისი, ასე თქვა, გონების მატერიასთან შეხება მოიაზრება როგორც რაღაცა წარმოუდგენელი კრეხელობა. ერთადერთი გზა, რომ იმისათვის, რომ თქვა ეს ინტელექტუალური პრინციპი აკონტროლებს ამ მატერიას, მის ბოროტებას, ასე თქვა, მინიმუმამდე დაყავდეს, მის დამახასიათებელს, ასე თქვა, ბოროტი
და უარყოფითი გავლენა მთელ სამყაროზე არის ის, რომ ის ასე ვთქვათ, საფეხურების მეშვეობით, ასე ვთქვათ, გარკვეულ შუალედური, შუამავალი ღვთაებები ან შუამავალი ასე ვთქვათ, ინტელექტუალური პრინციპები, რომლებიც ცოტა დაშორებული არიან ღვთაებებთან, ან უზენაა ეს ასე ვთქვათ ინტელექტს, მაგრამ ამავე დროს ესენი ასე ვთქვათ შავი სამუშაოთიან დაკავებული, რომ ვთქვათ, მატერიის ასე ვთქვათ რეგულირებით და კონტროლირებით. აი ასეთი აი კაცრად განსაზღვრული, ასე ვთქვათ, პოლარობა ინტელექტისა და მატერიისა ქმნის მათ შორის ეს გაჭიმული ეს იერარქიები, საფეხურები, ღვთაებების და ასე ვთქვათ სულიერი სამყაროსა და მათ შორის ასე ვთქვათ არანაირი დაახლოება ამ იერარქიების რამენაირად და ერთი და მეორეზე გადასვლა შეუძლებელია. მატერია ვერასოდეს ვერ ამაღლდება ინტელექტის დონეზე და პირიქით ინტელექტი ვერ ჩამოქვემოთ. არის კაცრი პირამიდული სტრუქტურა, რომელიც არის რიგიდული და არის ხისტი და ძალიან ესეთი სტატიკური შეიძლება ითქვას. ამ დროს რა ხდება ქრისტიანულ თეოლოგიურ დისკურსში? როდესაც ქრისტიანები უკვე იწყებენ თეოლოგიურ რეფლექსიებს მეორე, მესამე საუკუნეებში და ის უკვე ცნობილი ხდება და საინტერესოა, კაც ეს ერთხელ უნდა გავითვალოს, რომ ეს ვინ ახდენს ამის რეფლექსიას. ხშირ შემთხვევაში ესენი არიან იგივე ფილოსოფოსები, პლატონიკოს ფილოსოფოსები, სტოიკოსები, ანუ პლატონური და სტოიკური ფილოსოფიაში ეს უკვე საკმაოდ სერიოზულ განათლებას ქონე პირები, რომლებიც გახდნენ ქრისტიანები და უკვე იწყებენ აი ამ არსენალით, ასე ამ რესურსებით, ფილოსოფიურ რესურსებით უკვე რეფლექსიას წმინდა წერილში, ასე ვთქვათ, გამოცემულ თეოლოგიურ პრინციპებს და შესაბამისად აღებენ ქრისტიანულ მეტაფიზიკურ სისტემას. და აი აქ როდესაც უკვე იწყება მეორე საუკუნეში განსაკუთრებით წმინდა იუსტინე ფილოსოფოსი და მოწამე, ესეც საინტერესო, რომ ის ფილოსოფოსი ერთის მხრივ ის ინარჩუნებს პირვანდელ ტიტულს, ანუ სანამ ის გახდებოდა ქრისტიანი, ის იყო წარმართი ფილოსოფოსი ჩვეულებრივ. ის აღწერს თავის ცხოვრებას, თუ როგორ ინტერესდებოდა თქო პითაგორელების, სტოიკოსების, არისტოტელეს, პლატონის ფილოსოფიით და შემდეგ უცებ მოხდა მისი ასე ვთქვათ მოქცევა, როგორც ავგუსტინეს შემთხვევაში, ხო, ეს რაღაც შეხვდა პიროვნებას მის ქრისტიანს და მან ეს უკვე როგორც მოისმინა მისი ქადაგება, რაღაც უცებ ასე ვთქვათ გაუნათდა ასე ვთქვათ შინაგანაც სული და მან იგრძნო ქრისტიანობაში ჭეშმარიტა. ნუ ეს აღწერს თვითონ და შემდეგ მოექცევა, ხდება ქრისტიანი და უკვე იწყებს აი ამ ყველაფრით, ამ ფილოსოფიურ ასე ვთქვათ რესურსებით აღჭურვილი უკვე იწყებს ქრისტიანულ თეოლოგიის ასე ვთქვათ თეოლოგიურ პრინციპების ჩამოყალიბებას უკვე ესეთი ფილოსოფიური კატეგორიებით, იმ პლატონურ ფილოსოფიის კატეგორიებით. შემდეგ კლიმენტი ალექსანდრიელი ყავს მეორე საუკუნის დასასრულს და მესამე საუკუნის სახელოვანი ორიგენე. და აი ამ დროს ორიგენემ პირველად წერს ნაშრომს მისი თანამედროვე, ასე ვთქვათ, თანამედროვე ბოლომდე არის თქვის უბრალოდ რამდენიმე წლის წინ იყო გარდაცვლილი მისი თანამედროვე, მაგრამ ოპონენტის პლატონიკოს ფილოსოფოსი კელსუსის წინააღმდეგ. კელსუსი არის პირველი ფილოსოფოსი, რომელიც ფილოსოფიურად ასაბუთებს ქრისტიანობის კრიტიკას. მანამდე რა თქმა უნდა ქრისტიანობა დევნიდნენ, მაგრამ ეს იყო ყველაფერი, ასე ვთქვათ, ძალიან სპონტანური, ხალხს როგორც თქვა ეს უცხო რელიგია, რომელიც არის ექსკლუზივისტური მონოთეიზმის მატარებელი რელიგია, ასე ასეთი რწმენის მათთვის წარმოადგენს საფრთხეს, ვინაიდან მოიხსენებათ, ეხლა ორი სიტყვით შეიძლება ამაზეც ვილაპარაკოთ, როგორი იყო ასე ვთქვათ რელიგიური ლანდშაფტი გვიან რომის იმპერიის, აქ მოიხსენებათ არის საკმაოდ დიდი მრავალფეროვნება, არის პოლითეისტური კულტი სხვადასხვა სახის, არის მონოთეისტური კულტებიც ასევე და მონოთეიზმი სხვა შორის საკმაოდ პოპულარული იმ დროისთვის, ჩვენ სხვაგვარად არ უნდა წარმოვიდგინოთ, თითქოს ერთი ღმერთის იდეა უცხო იყო მათთვის, მაგრამ იქ არც ერთი ეს კულტი არ წარმოადგენს ექსკლუზიურ, არ ატარებს ექსკლუზიურ ხასიათს, მარტო ჩვენთან არის ესე ვქო ჭეშმარიტება თუნდაც სრულყოფილი სახე. ისინი ამოვიდნენ, ვთქვათ, შენ შეგიძლია ქონ იყო მითრას ან ისი და ის ან სერაპისის კულტის თაყვანისმცემელი, მაგრამ ამ დროს იქ თქვათ ადგილობრივი კულტი რაცა იმ ქალაქში იმ კულტის თაყვანისმცემელში უნდა მიიღო მონაწილეობა. ანუ სოციალური ექსკლუზიურობა გამოეთიშო შენ იმ რელიგიურ თემს, რომელშიც ხარ, ეს დაუშვებელია. მეტიც შეიძლება ყოფილიყავ საერთოდ ათეისტი და პრობლემა არის, ანუ იფიქრე რაც გინდა, მაგრამ პრაქტიკულად უნდა გააკეთო ის, რასაც აკეთებს ყველა. ანუ რელიგიურ პრაქტიკაზე იყო მთელი აქცენტი გაკეთებული, მაგრამ ერთადერთი იყო ქრისტიანები და იუდეველები ასევე, რომლებიც ამ რელიგიურ პრაქტიკაში, ასე ვთქვათ, არიღებდნენ მონაწილეობას და მათ თავიანთი ალტერნატიული რელიგიური პრაქტიკა ჰქონდა. ეს არის ერთ-ერთი მიზეზი ასევე იმისა, თუ რატომ რომის მოსახლეობის დიდი ნაწილი იყო აგრესიულად განწყობილი ქრისტიანობის მიმართ. აქ ახლა მიზეზებში ხომ მათ არ შევალთ, ამიტომ შორს წაგვიყვანს.
მაგრამ და გავრცელებული იყო შესაბამისად გარკვეული ასე ვთქვათ, ცრუწმენები ქრისტიანულ შესახებ, მოიხსენებთ რომ თითქოს კულტის მსახურების დროს ისინი ვთქვათ კანიბალიზმით იყვნენ დაკავებული ან სექსუალური აღვირახსნილობით და ყველა ქრისტიანულ ხოჩოს მათ ერთ საინტერესო იარაღს მიაწევდნენ. ის იყვნენ ათეისტები, მათ წარმოგიდგენთ, უწოდებდნენ ათეოი, ანუ ათეისტები. ახლა დღეს ჩვენ მაგალითად შეტრიალებულია ყველაფერი, რომ ჩვენთვის ათეისტი მიიჩნევა ესეც ის მის ქრისტიანულს უპირისპირდება, ხო, მაშინ პირიქით იყო, ანუ წარმართები ფიქრობდნენ, რომ ქრისტიანები იყვნენ ათეისტები. ვინაიდან ისინი უყურყოფდნენ ღმერთებს და ის ერთი ღმერთი მათ ვერ წარმოადგენდა, როგორ შეიძლება ერთ ღმერთთან მიხვიდე იმ ღმერთების გვერდის ავლის გარეშე. და კელსუსი ავითარებს საინტერესო აზრს, რომ ის ამბობს, რომ აი შეიძლება წავიკითხო ეს მცირე ციტატა მისი მსჯელობა, სადაც არის განვითარებული, თუ რატომ არის მისთვის ქრისტიანობა მიუღებელი. ის უწოდებს ქრისტიანებს, მატლების, ქრისტიანულ წმენას მატლების სასოებას და ხორციელ რასას. რატო? იმიტომ რომ ქრისტიანები ასწავლა მოგეხსენებ პავლე მოციქულიდან მოყოლებული მთავარი პრინციპი ქრისტიანულ წმენის ეს არის ქრისტიანთა დაღდგომა. პავლე მოციქული ამას თვითონ რომ თუ კი არ ქრისტე არ ამკარა ქრისტიანთა მაშინ ჩვენ წმენა ამაო. და ეს აქცენტი მატერიაზე, ეს აქცენტი სხეულზე არის კალსოსისთვის გაუგებარი. მათთვის იყო ერთი მთავარი ესე თქვა სწრაფვა ნებისმიერ განათლებული ინტელექტუალისტვის, რომის იმპერიის ამ ელიტისთვის განთავისუფლებული იყო მატერიისაგან, ანუ გარდაიცვლება და შემისული მერე მის ღვთაებრივი სფეროში და მორჩეს მატერია, ეს რომელიც არის თავისი არსი ბოროტი საწყისის ასე თქვა მატარებელი, მისგან თავისუფლდება და ყველა ეს ვნებები, პრობლემები, რაც არის ადამიანის ასე თქვა უბედურებები, ყველაფერი ეს მატერიასთან დაკავშირებული და პირიქით, მაგალითად პლუტარქე ამბობს, რომ ეს არის ჩვენიერება, ადამიანი იძინებს გარდაცვალების დროს და როგორც ძილი ეს არის რაღაც ნეტარების მომგვრელი, ასე ადამიანის სულისთვის გარდაცვალების შემდეგ ჩვენ ნეტარების ასე თქვა საუფლოში გადავალთ. ამიტომ კელსუსი ასაბუთებს თავის ასე თქვა პოზიციას იმ ენით და იმ კატეგორიებით, რომელიც იმ დროისთვის ეს ჩვეულებრივ გავრცელებული. რაც შეეხება სხეულს, აი ციტატის დასაწყისი, რომელიც ახსავს ისეთი რამეებით, რისი ხსენებაც არ არის სასიამოვნო, ღმერთი არისურვებდა და ვერ შეძლებდა მის მარადივ არსებობას. ეს იქნებოდა არაგონიული. რადგან თვით არის გონება ყოველივე არსებულის, ამიტომ მას არ ძალუს რამეს კეთება გონების ან მისი საკუთარი ხასიათის წინააღმდეგ. ანუ აქ ხედავთ ჩვენ უკვე რომ მატერია და სხეული როგორ ესე თქო ნეგატიური ტერმინებით არის აღწერილი, ხსენებაც კი არ სურს ამის იყო მისთვის ეს რაღაც სასირცხვილო და ესეთი სხვაგან ჩვენ შევხვდებით ესეთ ტერმინს როგორ სიბინძურე, სიმახინჯე და ასე შემდეგ. ერთადერთი სიკეთე რაც არის რომ ეს სიმახინჯე და სიბინძურე შეიძლება გავანეიტრალოთ აი ღვთაებრივი ესე თქო შუამავალი ღვთაებების მეშვეობით ისინი რაღაცნაირად ძალიან დაბალ დონეზე, იერარქიის დაბალ დონეზე, მაინც რაღაცა ღვთაებების ნაპერწკალს უერთებენ ამ მატერიას და რაღაცნაირად აკეთილშობილებენ. და ამის საპირისპიროდ ორიგენე ამტკიცებს, რომ არა, სწორედაც სხეულის კავშირი გონებასთან ეს არის ის, რაც არის ადამიანისთვის გამოხსნელი მადლის მატარებელი. და აქ არის საინტერესო მსჯელობა ავითარებს ასე ორიგენე, რომელიც კლავ ანალოგიის პრინციპს მოიხმობს. როდესაც პლატონიკოს ფილოსოფოსებ განსაკუთრებით სტოიკოსებიც ასე, მაგრამ განსაკუთრებით მეორე მესამე საუკუნეში პლატონიზმი იყო ძალიან ესეთი მოდური, ასე ვთქვათ, მეინსტრიმი ფილოსოფია. სტოიციზმი და ყველა დანარჩენი მდინარეები ფაქტობრივად იყო გაერთიანებული, ასე ვთქვათ, მოახდინეს ეგ ინტეგრირება ამ პლატონურ ძირითადი მდინარეობებში. ორიგენე ამ დროს იყენებს ძალიან საინტერესო ანალოგიის ასე ვთქვათ პრინციპს, რაც პლატონის ახასიათებს. კერძოდ პლატონიზმისთვის არის ასე ვთქვათ გნოსეოლოგიური იერარქიაც. გარდა კოსმოლოგიური იერარქიისა, გარდა სოციალური იერარქიისა, ასევე გნოსეოლოგიური იერარქია. კერძოდ რას ნიშნავს ეს? ისინი ყოფენ ძირითადად როგორც მეტაფიზიკას ყოფენ საღვთო გონად და მატერიად, იმის შესატყვისი სოციალურ სივრცეში არის ფილოსოფოსი მეფეს, მოგეხსენო პლატონის იდეალი, მაგრამ პრაქტიკულად ეს ნიშნავს იმპერატორი და მასთან დაახლოებული ინტელექტუალური ელიტა, რაც გულისხმობს ასე ფილოსოფოსების დაახლოებას იმპერატორებთან და ჩვენ ამის მაგალითი გვექნება მაგალითად პორფირი ტვიროსელი, რომელიც იყო პლატონიკოსი, მაგრამ დიოკლეტიანესთან საკმაოდ დაახლოებული იყო. და მე-4 საუკუნეში ასევე იულიანე, იმპერატორი იულიანე, რომელიც თვითონ გახდათ ფილოსოფოსი.
იმპერატორი. მათვის ეს სოციალური, ასე ვთქვათ, ანალოგია იმპერატორის და პლებსის, ანუ მასის, ეს მეორე სოციალური პოლარობა, რომელიც გახლავთ ანალოგია გონებისა და მატერიის მეტაფიზიკური პარადიგმის, ასევე გულისხმობს გნოსეოლოგიურ ანალოგიას, რას ნიშნავს კერძოდ. მათვის ფილოსოფოსი არის ის, ვისაც აქვს წვდომა გონებისაკენ, გნოზისი, აზროვნება, ცოდნა სუფთა სახის და ფილოსოფიური მსჯელობა. მათვის მასა, როგორც ასეთ ის პლებსი, არის უნარო ფილოსოფიურად იაზროვნოს. მათ არ შეუძლიათ გნოსისი, ანუ ცოდნა აღიქვან, ისინი მხოლოდ და მხოლოდ წარმოსახვებით და მითებით მსჯელობენ, ანუ პოეტურ ესეთი იმაგინაციური ტიპის ცოდნა წარმოდგენენ. მას უწოდებენ დოქსა, პისტის, პისტის, ასევე რწმენა, ეს არის საინტერესო ბერძნული ტერმინი. პისტისი ასახავს გნოსეოლოგიურ და დაბალ გნოსეოლოგიურ, ასე ვთქვათ, საფეხურზეებს, პლატონს აქვს ჯერ კიდევ 4 საფეხუროვანი, ასე ვთქვათ, იერარქია, გნოსეოლოგიური იერარქია, უმაღლესია ესა ეპისტემე, შემდეგ მოდის დიანოია, ანუ ეპისტემეს არის ინტუიტიური ჭრეტა ღმერთის და ღვთაებრივი რეალობებისა, ინტუიტიური, ასე ვთქვათ, ცოდნის ფორმა. შემდეგ მოდის ლოგიკური მსჯელობა, დიანოია, იონ პეტრიც თარგმნის ამას როგორც მიდმოგონებას. ხოლო ეს უმაღლესი დონე ეპისტემე იგივე ნოეზისი არის გაგონება პეტრიცის ენით. მესამე საფეხურზე შემდეგ არის ქვემოთ პისტისი, ანუ რწმენა. ხოლო კიდე ქვემოთ არის ეიკასია, რაც არის მსგავსება, რაღაც ასოციაციები და ესეთი ძალიან ფრაგმენტული ბუნდოვანი ცოდნის ფორმა. და მათთვის, ანუ პისტისი ეს არის ძალიან დაბალი შემეცნების ფორმა. და არ უკეთ, მათ ამ ქრისტიანებს აქვს რწმენა, ესე იგი მათ აზროვნება არ შეუძლიათ. ანუ არ უნდა იმის, მათ აქვთ ესეთი პლატონიკოსებს ეს სტერეოტიპი ქრისტიანებს უკვე შექმნილი, რომ აქ არის მასა, პლებსი, მონების, ქალების, განსაკუთრებით ქალების, ამაზე აქცენტს აკეთებს კერსუსი თავის მსჯელობაში, ეს არის ქალების და მონების რელიგია, მათ არ შეუძლიათ ფილოსოფიური მსჯელობა და მათ ამის სანაცვლოდ მათ აქვთ რწმენა. რწმენა ნიშნავს, რომ უბრალოდ ირწმუნე და არ იფიქრო, არ იაზროვნო, კითხვები არ დასვა, კრიტიკულად არ იმსჯელო და ასე შემდეგ. ამის საპირისპიროდ ორიგენე ავითარებს ძალიან საინტერესო მსჯელობას. ის ამბობს, რომ არა, რწმენა თავისთავად მიუხედავად იმისა, რომ დაბალ საფეხურზეა, ქვემოთ ის აღიარებს ხმელთაშუა ან პლატონურ იერარქიას, მაგრამ ის ამბობს, რომ ეს რწმენა მას მიყვარდა ფილოსოფიისკენ. რწმენა არ არის გამიჩნული, არ არის ჩაკეტილი შემეცნების მაღალი ფორმების მიმართ. ის არის ხელმისაწვდომი, ეთანხმება, ის არის ხელმისაწვდომი ფართო მასებისთვის, მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რომ თქვათ, ეს ფართო მასები, როდესაც ისინი წმენით განათლდებიან, წმენას მიიღებენ, რომ ისინი რაღაცნაირად მოწყვეტილი რჩებიან ფილოსოფიას. არ მათ შეუძლიათ წმენიდან ამაღლდნენ შემეცნებისაკენ, ფილოსოფიურ შემეცნებისაკენ. და ის პოლემიკას, ასე ვთქვათ, პოლემიკურ კონტრაარგუმენტს აყალიბებს სკეპსის წინააღმდეგ, და ამას თქვენ ხართ ფილოსოფოსები, რომელიც რაღაც ძალიან შეზღუდული ვიწრო წრე. და თუ თქვენ ფიქრობთ, რომ თქვენ გაქვთ წვდომა ჭეშმარიტების, რა გამოდის მაშინ? ჭეშმარიტების, ასე ვთქვათ, სულ უმეცარი ხდება ფართო მასები, მათ არ იციან რა ჭეშმარიტები. ისინი ვერაზდროს ვერ ამაღლდებიან სრულყოფილი ღმერთის შემეცნებამდე. იმიტომ თქვენ გაქვთ ეს, ასე ვთქვათ, ექსკლუზიური. ანუ ის აქ საინტერესო, რომ ის ექსკლუზივიზმის ბრალდება, რომელსაც კელსუსი და სხვა ფილოსოფოსები, მოგვიანებით პორფირი და იულიანე ბრალდებად უყენებს ქრისტიანს, მაგრამ თქვენ მარტო თქვენთან არის ჭეშმარიტება. ერთგვარად ეს ჰორიზონტალური ექსკლუზივიზმის იმას აქვს ბრალდებას, ორიგენე ვერტიკალურ ექსკლუზივიზმა დააქცევს. ანუ ვერტიკალურ რა გაგებით? მხოლოდ ელიტას აქვს წვდომა ჭეშმარიტებას და მხოლოდ ფართო მასებს არ აქვთ. ანუ ეს ფართო მასები ფაქტობრივად მოწყვეტილი არიან ღმერთთან ურთიერთობისაგან. მათ მხოლოდ მითების და ალეგორიების მეშვეობით, რომლის არსი მათ არ ესმით, მაგალითად იტყოდა მე პლატონიკოსი პლუტარქე, რომ აი, როდესაც მიდის უბრალო ადამიანი, რიგითი ადამიანი, რომელსაც წარმოდგენა აქვს ფილოსოფიის და ის მსხვერპლს წირავს, თქვა სერაპის, უკლავს ხარს და მონაწილეობს კულტ მსახურებაში, რა თქმა უნდა, მას არ აქვს უნარი შეიმეცნოს, რომ ამ სერაპისის ღვთაების მიღმა არის, ის არის ერთ-ერთი რიგითი ღვთაება რაღაც ქვედა იერარქიაზე, ან წარმოადგენს გარკვეულ ატრიბუტს უზენაესი ღმერთისას, მას არ შეუძლია იმ უზენაესი ღმერთის შემეცნება, მაგრამ არაპირდაპირ გზით მისგან გაუცნობიერებლად მაინც მონაწილეობს იმ ერთი ღმერთის ემანაციაში. მო სადღაცას ემანირებდა ის დაბალ საფეხურზე, იმ დაბალ საფეხურზე ემანირებულ ღვთაებასთან შედის კონტაქტში ეს უბრალო, ასე ვქო, პლებსის წარმოადგენელი. მაგრამ გაცნობიერებულად ის ვერასოდეს ვერ არის პირველ ღმერთთან. ამის საპირისპიროდ ამოს კელსუსი უკაცრავად ორიგენე, რომ არა, ეს არ არის, ამას არ შეუძლია ადამიანისთვის ამის სიკეთე მოუტანოს.
რომ თავი არის რომ ადამიანი შევიდეს იმ უმაღლეს ღმერთთან სიკეთე, ასე ვთქვათ, უშუალო კავშირში. და მისთვის ორიგენეს ის უკვე ქრისტე, მისი ინკარნაცია და ქრისტეს მიერ მოტანილი გამოხსნა არის სწორედ ეს ერთგვარი, რომ წარმოვიდგინოთ, ესე უხეშ შედავება შეება გავაკეთოთ, აი ეს ლიფტი რო წარმოვიდგინოთ, ეს ჩამოდის ქვემოთ, შედიხარ და მას აყავ ხარ ზემოთ უზენაეს ღმერთთან, ასე ვთქვათ, აი ზემო სართულზე სადაც არის, მასთან კავშირში. და ორიგენემოს ეს ისწრებს, რომ ჩვენი საკურთხევლები, ეს არის ჩვენი გონება, ჩვენი გული, მასში ვუკმებს საკმეველს ღმერთს, მასში აღვასრულებს შინაგან ლოცვებს ღმერთთან მართებაში და ღმერთის წინაშე და აი აქ უკავშირდებით ქრისტეს და ქრისტე აღვამაღლებს ჩვენ. საინტერესო ისაა, ასე ვთქვათ, ესეთი გამბედავი, ძალიან ესეთი თამამი ფორმულირება ორიგენეს, რომ ჩვენ მაღლდებით არათუ ყველა არათუ იმ ღმერთებს, რომელსაც თქვენ თაყვანსებთ, არამედ იმ ღმერთებსაც კი, რომელსაც წმინდა წერილი უწოდებს ღმერთებს. მოიხსენე ფსალმუნებში არის ესეთი ერთი ფრაზა, რომ ღმერთი დადგა შესაკრებელთა ღმერთას და განსაჯა ღმერთნიო. ანუ წმინდა წერილი უწოდებს თქვა ანგელოზებს ღმერთებს და ასევე წმინდანებსაც ზოგჯერ, განღრთობის თეოლოგია, მოგვიანებით მე ეს კიდევ უფრო მეტად განიბრწოლა. ო, ისამოს ორიგენე რომ არ ჩვენ ამაღლდებით ყველაზე მაღლა, ჩვენ უშუალოდ შევდივართ მამასთან ურთიერთობაში და სული წმინდის გადმოსვლისა ჩვენ ვუწოდებთ მას მამას, აბა მამაო. ესე მიმართავთ. ან როგორც ქრისტე არის ხოლოჩობილი ძე და ღმერთს მიმართავს მამას, არის ამ ინტიმურ ურთიერთობაში მასთან და უწოდებს აბას, ასევე ჩვენც მასთან კავშირში შესვლისას მაღლდებით მთელ ამ კოსმიურ იერარქიას და შევდივართ მასთან. ამ წარმოვიდგინოთ ჩვენ ესეთი სიტუაცია, რომ მონა და ის ყველა დაბალი, ესე ვთქვათ, კლასის, ასე ვთქვათ, ფაქტიურად ის, რასაც მოგვიანებით ციცერონი უწოდებს, სხვა შორს ეს საინტერესოა, როგორ მოიხსენიებს, რომ ეს არის ქალაქის ჭუჭყს და ნალექს, სორდემ ურბისეთ ფეკე, და ასე მოიხსენიებს, სხვა შორს ფილოსოფოსები ამ დაბალ ფენებს. აი, თითოეულ მათგანს, ამ ეგრეთწოდებულ ჭუჭყის და ნალექისას, აქვს ამ ხელა რწმენა, რომ მას შეუძლია უშუალოდ შევიდეს ურთიერთობაში უზენაეს ღმერთთან, რომელიც არის სამყაროს შემოქმედი, და ეს გზა, ამ გზას უხსნის ქრისტიანული რწმენა. ანუ რწმენა და ხდება მერე გნოზის ამ მაღალ დონეზე გადასვლა. ანუ უკვე ხედავთ, რომ აქ თავიდანვე არის სოციალური თემატიკა გადაცნული თეოლოგიის. აქ ჩვენ ვერ ვთქვით, რომ აი ვერ გავმიჩნევთ ამ ორს ერთმანეთისაგან. ამიტომ როცა ორიგენე ავითარებს მის თეოლოგიურ მსჯელობას, დისკურსს, არა, ის გარდაუვალად არის სოციალ-პოლიტიკური დისკურსი. მაშინაც კი, როცა რაღაცა ასე ვთქვათ, იმპლიკაციების გამოტანა აქედან არ ხდება ესე ღია და აშკარად, რომ აი კარგით ეს ასე ვიმიჩნევთ, მაგრამ ეხლა ხო კარგი, რა უყოთ რომის იმპერიას, რა უყოთ იმპერატორს, ხო როგორ მოიქცეთ მონას, რა უყოთ. ამას არ ავითარებს. ეს ძალიან საინტერესო, თქვა, ნუ პავლე მოციქულო, ვისაც საუბრობს, თქვა, მონა, გეუბნება კი ბატონო, თუ არის გათავისუფლების შესაძლებლობა, უნდა გავთავისუფლდეთ, მაგრამ თუ არ არის ამის საშუალება, პრობლემა არ არის. ორიგენე ამას არ ავითარებს, მაგრამ შემდეგ უკვე, აი ეს დისკურსი, ეს თეოლოგიური დისკურსი აშკარა, ასე თქვა, პოლიტიკ სოციოპოლიტიკურ მეტრაკვე დისკურსად გარდაითარგმნება უკვე მე-4 საუკუნეში. როცა წმინდა გრიგონოსელი ერთ-ერთ კვლევარის სიტყვებით, თანამედროვე კვლევარის სიტყვებით არის პირველი, ვინც მონათლობელობის ინსტიტუციის აშკარა კრიტიკას იწყებს. თუ შეიძლება, აი წავიკითხო მის ციტატას, არის წმინდა გრიგონოსელი მე-4 საუკუნის მეორე ნახევრის მოვაწე, რომელიც გახლავს სწორედ ეს არ არის შემთხვევით, ის გახლავს ნიკეის კრების მომხრეცნა წმინდა მამა და რას ატკიცებს ნიკეის კრება. ნიკეის კრება გეუბნება, რომ ის ქრისტე, რომელიც ჩამოდის ქვემოთ, რომ შემოსოს მონის ხალხს, ხო პავლე მოციქულის სიტყვებით, როგორც ამას ეყოლა ეკლესიის მამა შემდეგ იმეორებს და ხას უსვამს, ეს გამოკვეთავს, რომ ღმერთმა ძე ღვთისამ შეიმოსა მონის ხატი. იმის რატომ? იმიტომ რომ ჩვენ მოგვანიჭოს ძეობილობა, ჩვენ აგვიყვანოს ზემოთ. ანუ ჩამოდის ქვემოთ, რომ ქვისაცო ჩვენ აგვიყვანოს ზემოთ და მოგვიყვანოს უშუალო ურთიერთობაში და კავშირში ღმერთთან. როდესაც და ნიკეის კრების მამები ვინ არიან? ისინი ამბობენ, რომ ქრისტე, რომელიც ქვემოთ ჩამოდის, მოდი ესე წარმოვიდგინოთ სიტუაცია. კი, შეიძლება ჩამოვიდეს რომ რაღაც შუამავალი ღვთაება ჩვენამდე და რაღაც სიკეთე მოგვიტანოს, მაგრამ ის ღვთაება არ ესე თქვა კლავ ესე თქვა შორს არის იმ უზენაეს ღმერთისაგან. ანუ სადღაცას თქვა იგივე არიანული სწავლებით, ძე ღვთისა იყო ქნილება, მართალია პირველი ქნილება, მაგრამ მაინც ქნილება და როდესაც ჩვენ წავიკითხავთ არიანელთა არგუმენტაციას, რა ძალიან საინტერესო მშელო კლა პლატონური ფილოსოფიიდან გამომდინარე, თუ ეს პლატონური ფილოსოფია მოდის თქვა ისო ჰაერში ტრიალებდა მათი როგორც დღეს ახლა ჩვენ თქვა რომელი ფილოსოფი შეიძლება თქვა აი რაც აი ეს იდეების მაშინაც კი როცა არიყვნენ თქვა განათლებული უშუალოდ არ კითხულობენ მათ ნაშრომებს, მაგრამ ეს ყველგან იყო, ჩვენ შეგვხვდება ეპიგრაფები ყველგანს მიმოფანტული ეს იდეების სახით.
ძალიან ფართო მასებში იყო ეს მაინც ცნობილი ასე ვთქვათ, თუმცა ისე ასე ვთქვათ ჩამოყალიბებულად არ ქონდათ მათ წარმოადგენა ფართო მასებში თუ რა იგულისხმება, მაგრამ ეს იდეები რა მატერია რაღაცა ნეგატიური მოვლენა გონება მთავარი, ეს საკმაოდ ფართოდ იყო გავრცელებული. ამიტომ როდესაც ნიკეის არიანელი ქრისტიანი თეოლოგები მსჯელობენ ძეხვთაზე ღვთისაზე, ისინი ამბობენ, როგორ შეიძლება უზენესი ღმერთი მოვიდეს შეხებაში სხეულთან, მოვიდეს შეხებაში ადამიანთან, იტანჯოს, განიცადოს ტკივილი, ჯვარს ეცვას, რომელიც არის კრიმინალის სასჯელი, ჯვარს მარა არის კრიმინალი, რომელიც ყველაზე სამარცხენო სასჯელად ითვლებოდა. მაგალითად არისტოკრატს ჯვარცმით არ მოკლა, მაშინაც კი თუნდაც ის მოღალატე ყოფილიყო ან შეთქმულებაში მონაწილეობდა, ნუ თქვა ხდებოდა თავის მოკვეთით ან სხვა ტიპის ესეთი სიკვდილის დასჯის ფორმით მისი დასჯა, მაგრამ არა ჯვარცმით. ამ დროს აი ეს კრიმინალის ასე ვთქვათ ყველაზე სამარცხენო სასჯელით როგორ შეიძლება დასჯილიყო უზენაესი ღმერთი. ამიტომ ამბობენ, კი ჩვენ სიკეთე მოგვიტან ამით ადამიანებს, მაგრამ ის მაინც ის არ არის. ეს მაინც სადღაც ქვემოთ არის შუაში ქმნილება, ის არ შეიძლება უშუალოდ ღმერთი იყოს როგორც ასე. ამ დროს ნიკელი მამები ამბობენ, არა, ის არის თვითონ ნიკეს წამსი სიმბოლოში ხვდება ეს გამონათქვამ, ხო? ჰომოუსიოს ძეხვთვისაც არის თანაარსი მამისა, ანუ ერთი არსის მქონე. და შემდეგ ჩვენ ვახსენებ გრიგორ ღვთისმეტყველს, რომელიც საუბრობს თანასწორობას. ეს ტერმინი თანასწორობა ძალიან ხაზგასმულია სხვა შორის აქ და მის შესაბამის სოციალური ასე ვთქვათ იმპლიკაციების გაკეთება, გამოტანა, დასკვნების ხდება ძალიან აშკარად გამოკვეთილი. და გრიგორ ნოსელი არის ერთ-ერთი ძალიან ესეთი ძალიან განათლებული, შეიძლება ითქვას ერთ-ერთი ყველაზე ფილოსოფიური თეოლოგია წმინდა მამა, ფილოსოფიური მოაზროვნე წმინდა მამა გახლავთ, საკმაოდ დახვეწილ ასე თქვა თეოლოგიურ მსჯელობას ავითარებს და აქედან გამოაქვს უკვე აშკარა პირდაპირ სოციალური ასე თქვა დასკვნები აი ამ თეოლოგიიდან. მე ხა წაგიკითხავ ამ ციტატას, რომელშიც ის მონათლობელობას ღია დაკრიტიკებს. ციტატა. თან ვინ გახლავთ, ეს არის ძალიან საინტერესო, გრიგორ ნოსელი გახლავთ არისტოკრატიული წარმომავლობის, ის არის სენატორული კლასის წარმომადგენელი, ქალაქ ნისის ეპისკოპოსი და მისი აუდიტორია ვინ არის? პირველ რიგში მისი აუდიტორია არის კაბადოკიის არისტოკრატია. და მის უშუალოდ მონათმფლობელობს მიარ. აქვე საინტერესო, რომ მისი ცხოვრებიდან ჩვენც თუ მან მონები გაათავისუფლა, ასევე მისმა დამაც მაკრინეს, რომელიც საკმაოდ ისეთ სულიერ ცხოვრებას შეუდგება და მონების ათავისუფლებს თვითონ და ასევე მოუწოდებს ის მის თანამედროვე კაბადოკელ არისტოკრატიას. ციტატის დასაწყის: შენ უსჯი მონობას ადამიანს, ვისი ბუნებაც თავისუფალი და დამოკიდებელია, და მით შენ გამოსცემ კანონს ღვთის წინააღმდეგ, აბათილებ მის მიერ დადგენილ ბუნებრივ კანონს. რაფას დაადებ გონიერ არსებას, რამდენს გადაიხდის სამართლიან საფასურად ღვთის ხატებისთვის, რამდენს სტატერად გაყიდე ღვთის მიერ საგანგებოდ შეძერწილი ბუნება. ღმერთმა თქვა, შევქნათ ადამიანი ჩვენს ხატა და მსგავსა. აი ეს არის ციტატა, რომელიც აშკარად არის გამოკვეთილი ეს ასე ვთქვათ მონათმფლობელობის კრიტიკა, რაცაც სამწუხაროდ ჩვენ ისე უხვად ვერ ვნახავთ თვით ეკლესიის მამებთანაც. მაგრამ საინტერესოა რა, რომ როგორ პრაქტიკა ასე ვთქვათ მოყვა აი ამ ტიპის მსჯელობებს, დისკურსებს. ჩვენ მსგავსი მსჯელობა შეიძლება დავინახოთ გრიგორ ღვთისმეტყველთან, ბასილ დიდანს, თუმცა შეიძლება ასეთ მკაცრად ესე ჩამოყალიბებული არის, მაგრამ ზოგადად მაგალითად სოციალური თანასწორობის წინააღმდეგ ასე ვთქვათ ქადაგება, მოდით კვლავ წავიკითხო ერთ ორს მაინც, სანამ უშუალო პრაქტიკის განხილვაზე გადავიდე, ანუ როგორი რეალური პრაქტიკული გამოძახილი მოყვა მას ვთქვათ ეკლესიის ინსტიტუციების სახით, რა შედეგები მივიღეთ, რომელიც ვთქვათ მონათლობელობის ან სოციალური თანასწორობის წინააღმდეგ, ზოგადად მან სანამ ამას ვიტყვი ერთი ციტატას გრიგორ ღვთისმეტყველის ჩემი აზრით იქნება საინტერესო. ა აქ არის ახლა ეს გრიგორ ღვთისმეტყველის ესევე კაბადოკელი მამა, ასეთივე მაღალი კლასის, ასე ვთქვათ სენატორულ კლასის წარმომადგენელი წერს: ცოდვით დაცემისას შემოვიდა სიძულვილი და დაპირისპირება. შეხედე დასაბამიერ თანასწორობას კანონის წინაშე და არა შემდეგ დაყოფას. არა მბრძანებელ ადამიანთა კანონს, არამედ შემოქმედისას. რამდენად ძალგვის დავეხმაროთ ბუნებას, პატივიცეთ თავისუფლებას, კრძალვით მოიპოვოთ საკუთარ თავს, დავფაროთ ჩვენი მოდგმის უპატიობა, შევეციოთ სნეულს, ნუგეში ვცეთ გაჭირვებულს. სწორედ ამ დროს მისი მეგობარი, გრიგორ ღვთისმეტყველის მეგობარი, წმინდა გრიგორ ნოსელის ძმა, წმინდა ბასილი დიდი, რომელიც არის კესარია კაბადოკიის მთავარ ეპისკოპოსი, ის აფუძნებს შეიძლება ითქვას პირველ ყოველ შემთხვევაში ისტორიულად ცნობილ და საკმაოდ ისე კარგად
დეტალურად დოკუმენტირებულ, ასე ვთქვათ, საქველმოქმედო ინსტიტუციას არის ქსენო, ანუ უცხოთა და გაჭირებულთა თავშესაფრა. იმას ისაფუძნებს მონასტერთან, თავის მისმერ დაფუძნებ მონასტრის מחლობლად. და იქ ავითარებს შლის, ასე ვთქვათ, საკმაოდ ფართო საქველმოქმედო საქმიანობას. Ну, а, конечно, упасот полугвари анасгаурбис гараши исин могасенут цвелат мокзауроба, განსაკუთრებით სოციალურ დაბალი ფენისთვის ეს იყო საკმაოდ დიდი პრობლემა, როდესაც ჩადიხარ უცხო ქალაქში, ჭირდება, ასე ვთქვათ, ღამის გათენება და ამის საშუალება არის, ხშირად ქუჩაში ძინებდნენ და ეს შემდეგ კიდე ძალკე პრობლემას წარმოადგენთ, რომ არც ისე უსაფრთხო გახდათ მოიხსენებათ ქუჩაში ცხოვრება, შეიძლება სარცვისან სხვა, ასე ფიზიკური ძალადობის სხვაები გამხდარი. ანუ მათთვის გახსნა ასე თავშესაფარი და ასევე სნეულებისთვის, გაჭირვებულებისთვის, ვისაც ასე ვთქვათ, სამედიცინო დახმარება საჭიროებდა, ასევე მათთვისაც შექმნა სათანადო, ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურა, შეიძლება ასე ითქვას. ამასთან დაკავშირებს ძალიან საინტერესო მრავალრიცხოვანი გამოკვლევები არსებობს დღეს და კიდევ უფრო მეტი გამოკვლევები უფრო, ასე ვთქვათ, ჩანასახო მდგომარეობაში და სამაოდ კიდე მეც უნდა ველოდოთ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო პლასტები აღმოჩნდა ერთის მხრივ თეოლოგიურ დისკურსის მხრივ, ასევე თვითონ პრაქტიკის მხრივ. ამ მხრივ ძალიან საინტერესო არის გამოჩენილი ისტორიკოსის პიტერ ბრაუნის გამოკვლევები. ასეც 2-ოდ სიტყვით მოგახსენებთ. ანუ უკვე უშუალოდ რა ინსტიტუციურ ფორმას ღებულობდა ეს ქველმოქმედები. თვითონ ამ ინსტიტუტების არსებობაზე ცნობა შეიძლება საინტერესოა. რომში ის რომ მისი ქრისტიანობის ასე ვთქვათ დაუძნებელი მტერი იმ გაგებით რომ ნუ ვერიტანა ქრისტიანობის გასაგები მიზეზების გამო ის იყო იმპერატორ იულიან მას მშობლები დაუხოცეს იმპერატორმა კონსტანციუსმა რომ კონსტანციუსი გახდა კონსტანტინე დიდის შვილი და მოგახსენებთ რა ხდებოდა ეს რომის იმპერიაში როცა ხდებოდა სახელმწიფო გადატრიალება როდესაც მუდამ იყო დინასტიური ქიშპები ანუ ერთმანეთთან ეს იყო ჩეულები რომ ამოწყვიტავდნენ მის მშობლებს, ანუ იმპერატორს მოკლავდნენ მის სანათესაოს ყველას და თვითონ ეს იულიანეს როგორ გადარჩა, ანუ მონიტორს ეტყვით ვიტყვი ამაზე რომ გავაკვირდოთ ფილოპარკოთ. ანუ კონსტანტინეს ყავდა მრავალი შვილი, დაუნაწილა, ასე ვთქვათ, მას იმპერია დაუყო სამ ნაწილად დაყო. და შემდეგ მოხდა ამ მემკვიდრეებს შორის ერთმანეთთან დაპირისპირება და უნდათ თვითონ მათგან სურდა მთლიანი იმპერიის ხელში ჩაგდება. სწორედ ამ ასეთ ძალაუფლებას ბრძოლა შეეწირა იულიანეს მშობლები, რომელიც ის ახლა ნათესავები, ასე ვთქვათ, არაკანონიერი შვილის კონსტანტინეს არაკანონიერი შვილის შვილი, თვითონ ეს იულიანი მის мама მოკლეს დედას ასევე ძმა მოგვიანებით, ხოლო იულიანი გადარჩა. და საოცარი იულიანე, ასე ვთქვათ, შეიფარა და აღზარდა მომავალმა იმპერატორმა, ანუ ვინც ამ ბრძოლიდან გამოვიდა ყველაზე გამარჯვებული და ძლიერი კონსტანციუსი. მან თავისთან გაზარდა, მაგრამ იულიან მას იცოდა ყველაფერი, მის თვალწინ მოხდა ეს ტრაგედია დატრიალდა და მისთვის როგორც ჩანს უკვე აქედანვე ეს შეუთავსებელი ქრისტიანობა, რომელიც ერთის მხრივ ხადაგებს ჰუმანიზმს, ხოლო ეს ქრისტიანები უკვე ასეთ საშინელებას ჩადიან, როგორც კონსტანციუსის და ასე შემდეგ ქრისტიანები არიან, ქრისტიანები დამცველები არიან. და უკვე თავიდანვე რაღაცა ალბათ ეს გახდა ერთ-ერთი საფუძველი რომ მან რაღაც ნეგატიურად განაცხო ქრისტიანობის მიმართ და შემდეგ უკვე მოხდა ის რომ ის დაუახლოვდა წარმართ ფილოსოფოსებს, პლატონიკოსებს და მათ მიერ მათგან მიიღო ეს განათლება. და თუ კი პირველად თქვა თავავდა ეს თავის ქრისტიანობის მიმართ ანტიპათიას, უკვე შემდგომ მოიცა მან ძალაუფლება. მოიხვეჭა უკვე პირდაპირ მოისურვა მან წარმართობის ასე თქვა რესტავრაცია და ქრისტიანობის კვლავ ასე ვქოთ მარგინალიზაცია, თუმცა დევნილება როგორც ასეთი მას არ დაუწყია ქრისტიანობის, უფრო ძალიან ისეთი რბილი ფორმებით ცდილობდა ქრისტიანობის ასე ვქოთ მარგინალიზებას. აი ეს ძალიან საინტერესო მისი ტექსტი საკმაოდ საინტერესო მოწმობას წარმოადგენს თუ იმისას თუ როგორ განვითარდა ქრისტიანული ინსტიტუტები, საქველმოქმედო ინსტიტუტები რომის იმპერიაში. ის წერს ერთ-ერთ ქურუმს, მის თანამედროვე წარმართ ქურუმს. ну тут ჩვენ არ უნდა მივხვდეთ რომ უღმერთობის გავრცელება და აქ საინტერესო უღმერთობა არის ქრისტიანობა ანუ ქრისტიანობის გავრცელება რომ უღმერთობის გავრცელება პირველ ყოვლისა უნდა უმადლოდეს იმ კაცთმოყვარეობას რასაც ქრისტიანები ჩენენ უცხოთა მიმართ იმ პატივისცემას რომელსაც ისინი ავლენენ მიცვალებულისადმი და იმ მოჩვენებით მოკრძალებას რომელსაც ისინი მათ პირად ცხოვრებაში ავლენენ
ჭეშმარიტი სამარცხვინო იქნება თუ დაუშვებთ რომ ჩვენი ხალხი სიღარიბით იტანჯებოდეს მაშინ როცა იუდეველთა შორის არ არიან გაჭრებული და თვითუწმინდური გალილეველი გალილეველს მოგეხსენება ქრისტიანს უწოდებს და ზრუნავე არ მხოლოდ თავიანთ გაჭრებულ წევრებზე არამედ ჩვენი ანებზეც ანუ წარმართებზეც და უკვე აქ ვისაუბრებ ახლა ორი სიტყვით რადგან ბევრ დრო არ დამჭამ პიტერ ბრაუნის ამ შესანიშნავ კვლევებზე მან ძალიან ერთი ბოლო ნაშრომი ასე დაწერა ეს არის საკმაოდ 27-ას გვერდიანი ნაშრომია მეცად სათაურია ესეთი ნემსის ყუნწში გაძრომა და მანამდე დაწერა კიდე მოკლე ლექციათა ასე ვთქვათ კურსი სადაც საუბრობს ასე ვთქვათ ეპისკოპოსის როგორც ასეთის ეპისკოპოსის საეპისკოპოსის კარის როგორც საქველმოქმედო ინსტიტუციის შესახებ ის აღნიშნავს ის მიაქცევს ყურადღებას ერთ რამეს რომ ეპისკოპოსებს უწოდებენ ღარიბთა მოყვარულთ ესეთი არა ფორმალური ტიტული რომელიც იყო საზოგადოებაში გავრცელებული და ნუ ამას პრაქტიკულად ასე მიმართავდნენ ეპისკოპოსს ეს იყო ფილოპტოხოს რომ ბერძნულად აღნიშნავს ღარიბის მოყვარულს და რატომ რის საფუძველზე ანუ რა რეალური საფუძველი გაჩნდა მას მას მოგცან საინტერესო ციტატა კოპტური ციტატა რომელიც მიეწერება წმინდა კირილე ალექსანდრეს კირილე ალექსანდრე გახდათ რომის ისე ვთქვათ რომ ალექსანდრის პაპი და მთავარეპისკოპოსი საკმაოდ გავლენიანი წმინდანი და თეოლოგი და მის გამონათქვამი არის ასეთი რომელიც შემონახულია კოპტურ ერთ-ერთ განაცხადში წინასწარმეტყველის ნიჭი არაფერს არ მოადგენს ეპისკოპოსისთვის თუ მას არ გააჩნია წინასწარმეტყველის ნიჭიც რო ქონდეს ეპისკოპოსს ეს არაფერს არ ნიშნავს მისთვის თუ კი მას არ შეუძლია ღარიბების და გაჭრებულების დახმარება ამ მისთვის ეს სოციალური აქტივობა უფრო მნიშვნელოვანია გაცილებით ვიდრე რაიმე სულიერი ქარიზმა და პრაქტიკულად რა გვაქვს რა ვითარება გვაქვს ამ დროს ყოველთვის ის არისტოკრატია რომელიც მოდის ქრისტიანობის ქრისტიანულ წამსზე ქრისტიანულ ეკლესიას უერთდება ისინი დგანან ასეთი არჩევილების წინაშე მათ იციან ძალიან კარგად სახარებაში ესე თქვა საკუთარ კაცრი სიტყვები მდიდრების წინააღმდეგ ნათქვამი ხოლო და პიტერ ბრაუნსი ის ერთამ ცნობილ სიტყვებს რომ ქრისტეს რომელიც სიტყვებს თავის წიგნის სათაურად რომ უმალ აკლემი შეძრება ნემსის კონცში ვიდრე მდიდარი შევა სასუფეველში და ჩვენ დღეს ისე წარმოგვიდგინეთ თითქოს ეს არაწუხებდა თითქოს ამ ფრაზის რაღაც იგნორირება მოხდა თანდათანობით ეკლესიის ისტორიაში და ნუ მდიდრების ასე ვთქვათ მაინც პრობლემოთ მიიღო ეკლესია და მათ ასე ვთქვათ ცხონების გზაზე არანაირ დამკვირვებას არ ოქნი მაგრამ ისინი შესასე არ გახდათ მათვის ეს პრობლემაა. და ეხლა ისმის კითხვა, როგორ შეგვიძლია ვიყო მდიდარი და მოდოს შეხვდეს სასუფეველში. და ისინი პოულობენ ესეთ გამოსავალს. და ისინი სწირავენ თავენ სიმდიდრის საკმაოდ დიდ ნაწილს ეკლესიას, არა იმისათვის, რომ მათ აძრები აშენონ, როგორც დღეს ჩვენ გვესმის, ან ხატები და ასე შემდეგ, არამედ იმისათვის, რომ მათ გაანაწილონ ეს ქონება, გაანაწილონ ეს ქონება ღარიბებს. საინტერესო ტერმინოლოგიურ კვლევებს ატარებს პიტერ ბრაუნი, ახლა ამის დრო არ გვაქვს, როდესაც ეპისკოპატი იწოდება როგორც ქონების ადმინისტრატორი. ანუ არა მესაკუთრე, ანუ ეს ქონება, ციტატები მაქვს ეკლესიის მამების, რომ ეს ქონება არ არის არა ჩემი, არა ჩვენი, არამედ ეს არის ღარიბთათვის ჩვენად გამნაწილებლები, ასე თქვა ადმინისტრატორები ამის. ნუ განვაგოთ ეს, სანაბრად გავანაწილოთ, ორგანიზება გავაკეთოთ ამ ქონების განაწილებას და ღარიბებს მივცეთ. საინტერესო სხვა შორის სოზომენი მე-5 საუკუნის დასაწყისში აღწერს ერთ ფაქტს წმინდა ეფრემ ასურის სირიელი ცნობილი წმინდა მამის და თეოლოგის ცხოვრებიდან, როდესაც ქალაქ ამიდაში ეს გახდათ ირანისა და რომის საზღვარზე მდებარე ქალაქი თანამედროვე სირიის ტერიტორიაზე, როდესაც იქ შიმშილობა ჩამოვარდა, ამ დროს ეფრემ ასური სირიელი მოღვაწეობს სადღაც მახლობელ გამოქვაბულში, ან განდეგილულ მოღვაწეობას ეწევა. ის გეგმულობს ამ მოვლენის შესახებ ტოვებს განდეგილულ მოღვაწეობას თავის მისტიკურ ასე თქვა ჭრეტას, რომელთაც არის დაკავებული, ბრუნდება ეკლესიის იმაში ქალაქში და მიადგება მდიდარ ხალხს იმ ქალაქის არისტოკრატიას და შეძლებულ ასე თქვა ბიზნესმენს თუ ოლიგარქებს თუ ნებოთ. და ისე წაუყენებს მათ ბრალდებას, რომ თქვენ ამ დროს არ ქონება გაქვთ დაგროვილი და ამის ხალხი იხოცება შიმშილით და საშინელი მდგომარეობა. მათი პასუხი არის ასეთი, რომ ისიც ჩვენ თავს იმართლებ, რომ ჩვენ გვინდა დავახმართ, მაგრამ ვერავის ვერ ვენდობით, რომ ეს ქონება განაწილოს თან პატიოსნად, ის რომ თვითონ არ მიისაკუთროს, ეს უკვე პრობლემა იყო მაშინდელ ეკლესიაშიც, როგორც ჩანს. და ამიტომ თავს ვიკავებთ აი საკმე მოქმედო საქმიანობის ასე ვქოთ ფართოდ გაშლისა. მე რეფერენდუმს პასუხობ, მე თუ მენდობით.
პასუხობ რა თქმა უნდა თქვენ დიდის მინდა მოხართ ასე შემდეგ და იქ აღწერილი როგორი თავს ეფრემი თვითონ ამ ყველაფრის ორგანიზებს უკარვებს გაშლის იქ საუნდტროფებს ეს უშუალოდ იქ მოედანზე სახელდახელოდ და ასევე სასადილოებს და ამ სნეულების თუ გაჭრებულებს დაპურებას როგორ უზრუნველყოფს ამ დიდარი ხალხის ასე თქვა მიერ გაღებული ქონების. ანუ ეს გახდა პიტერ ბრაუნის სწორედ ეს გამოკვლევა იმაში არის თქმულობს იმაში ეს იყო ინსტიტუციონალიზებული უკვე ეპისკოპოსის გარშემო და აქ საინტერესოა მე თამი დავასრულე თუ როგორ მოხდა ეს. იცით ეს ძალიან მნიშვნელოვანია შემდეგ ლექციის ასე თქვა თემებთან ასე თქვა ეხმიანება. ეკლესიამ ეს არ გააკეთა, ასე თქვა, იმით თქვა სიცარიელი, მაგრამ არაფერი არ არსებობდა მანამდე მსგავსი ინსტიტუციები და მათ მოიკონეს და ასე შემდეგ. არა. პიტერ ბრაუნი ისმის ხალხს, რომ ქველმოქმედება და საქველმოქმედო ინსტიტუციები რა თქმა უნდა არსებობდა რომის იმპერიაში. რომ ქალაქი უკვე ქალაქში ეს კურია, ქალაქის საკრებულო გულისხმობდა რას, რომ ქალაქის საკრებულოში შედიოდნენ ადამიანები ქონებრივი ცენზის მიხედვით ხდებოდა შერჩევა. ანუ როდესაც ადამიანს ქონდა რა ქონება რაღაც ესე ვთქვა ზღვარს ზემოთ ადიოდა ის ვალდებული იყო ქალაქის კურიის ანუ კრებული საკრებულოს წევრი გამხდარიყოს სავალდებული. ზოგიერთისთვის ეს საპატიო იყო, მაგრამ ზოგიერთისთვის შეიძლება არ იყოს სასურველი, მაგრამ ამ შემთხვევაში სახელმწიფოა სავალდებული და რატო? იმიტომ ისინი ვალდებული იყვნენ თავიანთ პირადი ქონებიდან გაიღოთ ქალაქის კეთილ მოწყობისათვის თანხები. ანუ ვთქვა გზა იყო გასაკეთებელი, ქუჩა, ხიდი და ასევე დახმარებოდნენ გაჭირებულს. მაგრამ აქ საინტერესო რამეზე ამახვილებს ყურადღებას ამახვილებს, რომ ეს გაჭირებულები იყვნენ საშუალო ფენის წარმომადგენლები. ისინი არ იყვნენ აი ეს ქალაქის ჭუჭყი და ნალექი, რასაც ციცერონი ამბობს. ანუ აი უპოვარნი პირდაპირ გააკეთეთ ქუჩაში როი ზიან და სახკარიცა არ აქვს და ხელგაწვილები არიან ან განსაკუთრებით ეს არ ეხება ქალაქის გარეთ მაცხოვრებელს, თქოს სოფლის მაცხოვრებელს. ის იყო მოქალაქე უნდა ყოფილიყავდეს, მოქალაქე ის იყო უკვე შენ გაქვს გარკვეული ქონება, გარკვეული რაღაც ადგილი დამკვიდრებული ამ ქალაქში და მხოლოდ მაშინ ხარ შენ ამ ქველმოქმედების ობიექტი. და რა მოხდა ეპისკოპოსის შემთხვევაში? ეპისკოპოსმა აიღო ეს ინსტიტუცია, ეპისკოპოსი გახდა ამ ინსტიტუციის ასე თქვა მასე მოხდა გადატანა ის გახდა ინსტიტუციის ესე ვთქვათ განმასხეულებელი საეპისკოპოსო კარი, მაგრამ ამავე დროს მან გააფართოვა ეს ხედვა, სოციალური ხედვა. მან დაინახა ასე ვთქვათ მის სოციალური მზერის ქვეშ შემოვიდა სწორედ ის, რომელსაც ვერ ხედავდა ვთქვათ რომის იმპერიის საქველმოქმედო ინსტიტუტები, ის ფენა შემოვიდა მასში, ანუ ის ღარიბი გაჭირვება აბსოლუტურად უპოვარი ამ სიტუაციას პირდაპირ გაგებით, როგორც დღეს ჩვენ გვესმის. და ასევე სოფლის მაცხოვრებლები, რომლებიც ვთქვათ უკვე ქალაქის გარშემო ცხოვრობდნენ თავიანთ სოფლებში. ამ ხრივ მოახდინა ტრანსფორმაცია არსებული სოციალური ინსტიტუტების. ჩვენ ამას დავინახავთ აი სხვა შემთხვევაში. ეს ეხება ერთის ყოველ სოციალურ ინსტიტუტებს, ეხება პოლიტიკურ ინსტიტუტებს, ეხება თეოლოგიურ თუ კულტურულ ასე ვთქვათ დისკურს თვითონ ინტელექტუალურ ასე ვთქვათ მსჯელობებსაც, როცა არსებობს რაღაცა, იღებენ, ითავისებენ, ხდება მერმე ის ტრანსფორმაცია გარკვეულ მიმართულებებში. აი ჩემს ეს უნდა ამ ორი სიტყვით შეიძლებოდა ამ სოციალურ სამართლიანობაზე საუბარი, ვთქვათ რა ძალიან ბევრი სიტყვა შეიძლება კიდე, მაგრამ მე ფიქრობ ამეთი უნდა ამოვიწოროთ. ამოვიწოროთ და შემდეგ ალბათ მსჯელობისას შეიძლება ვისაუბროთ კიდე, თქვათ რა მხრივ შეიძლება ეს ყოფილი იყოს რელევანტური დღევანდელ ვითარებაში. დიდი მადლობა.